დღევანდელი მდგომარეობით აჭარისწყალი ჯორჯია მნიშვნელოვანი მოთამაშეა საქართველოს ენერგოსექტორში თავისი სოლიდური წვლილით ენერგობაზარზე. ჩვენ ვმართავთ 187 მეგავატი დადგმული სიმძლავრის ჰესებს შუახევსა და სხალთაში. ჩვენი ორი აგრეგატი ყოველწლიურად გამოიმუშავებს იმ მოცულობის ელექტროენერგიას, რომელიც ადგილობრივი გენერაციის 4-დან 5%-მდე წილს ფარავს. მინდა გითხრათ, რომ 2024 წელს ჩვენ შევძელით და გადავაჭარბეთ ჩვენს საპროექტო მაჩვენებელს და გამომუშავებამ მიაღწია 491 მილიონ კილოვატ-საათს. ეს ტენდენცია კი წელსაც ნარჩუნდება. აღსანიშნავია, რომ მთავრობასთან გაფორმებული შეთანხმების მიხედვით ჩვენ გამომუშავებული ელექტროენერგია შეგვიძლია გავყიდოთ არა მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე, არამედ გავიტანოთ ექსპორტზეც, კერძოდ თურქეთის რესპუბლიკაში. ასეც ხდებოდა გასული ორი წლის განმავლობაში, თუმცა მიმდინარე წელს გარკვეული მიზეზების გამო თურქეთში ექსპორტს აღარ ვახდენთ. მიუხედავად ამისა, ჩვენ მუდმივად ვმუშაობთ ჩვენი ტექნოლოგიების დახვეწასა და გაუმჯობესებაზე და წარმოების გაზრდაზე. ასევე აქტიურად ვეცნობით და ვნერგავთ ბაზარზე არსებულ ინოვაციებს. წარმოდგენილი ვართ ენერგეტიკულ ბირჟაზეც, რომელიც ვიმედოვნებთ, რომ მალე სრულფასოვნად ამოქმედდება. რაც შეეხება გამომწვევებს თურქეთის რესპუბლიკაში ექსპორტის შეფერხება, რაც ძირითადად თურქულ ბაზარზე ფასების არასტაბილურობით არის განპირობებული, გავლენას ახდენს ჩვენს შემოსავლებზე. ამიტომ ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს საქართველოს მთავრობასთან გამომუშავებული ელექტროენერგიის ადგილობრივი ბაზრისთვის შესასყიდი მოცულობის გაზრდაზე. ეს დაგვეხმარება უზრუნველვყოთ ჰესის შეფერხებული ფუნქციონირება და ბაზრის სტაბილური მომარაგება. And we can constantly and consistently contribute to the Georgian market in a long way.